აქტუალური თემები, რეიტინგული სტუმრები, Facebook პოსტები და თქვენი ზარები. ეთერშია გადაცემა ყველაზე ყვითელი. ჩემთან გიორგი ნაზღაიძესთან ერთად. მოგესალმებით ყველას, ეს არის ყველაზე ყვითელი გიორგი ნაზღაიძესთან ერთად, რადგან ჩემ ხმას უსმენთ, ეს ნიშნავს, რომ აფხაზეთის ხმასაც უსმენთ. თქვენ რადიო აფხაზეთის 98.9, რომელსაც შეგიძლიათ მოუსმინოთ და ამავდროულად გვიყუროთ Facebook-ის გვერდზე, ამისათვის უნდა მოიწეროთ აფხაზეთის ხმის გვერდი Instagram-ზე და Facebook-ზე, შემდგომ უკვე live რეჟიმში გვიყუროთ ჩვენ. დღევანდელი ყველაზე ყვითელი გიორგი ნაზღაიძის გადაცემის სტუმარი არის ადამიანი, რომელიც ძალიან მიყვარს, ძალიან მომწონს, ბევრი დავა არის ამაზე მწერენ, რატო მომწონს, რატო მიყვარსო, მაგრამ ეხლა თავად გასცემ საყოველთვის პასუხს. Sveta Bagdasarova. Ho storia. Imdo subidakhit arastoret igda, nakhen. Pirveli chemi shesla da vkitkhulob. Chemodis prime kaushis Sveta Bagdasarova da egreve urekan strafat chemi gvari gadaastoret gheti arva, gheti van. Bagdasarova, ki autsileba tunda gamisnan khalki. Mikharia rom shekhar chemtan gadatsemashis tsumrat, me dartsmulebuli varo dges es gadatsema ikeba zalyan bevri ambit mkhiaruli. Mets mikhari khar zalyan, zalyan bedneri var. Ato magistris ghirda am show-ში შესვლა მხოლოდ რომ გაგიცანე შენ. ძალიან მიყვარ მოწმე. შევიძინე, ესეთი კარგი არაჩვეულებრივი ადამიანი როგორიც ხარ შენ, ნამდვილად ძალიან მიყვარს ეს ადამიანი, იმიტომ რომ მართლა ძალიან, ნუ მარტო აპალონი კი არ არის, გარეგნობი. აა, დახელები როგორ გარეგნობითაც როგორიც არ ეგეთი სული და გული უდევს შიგნით ნამდვილად ძალიან კარგი ადამიანი. ზეთ უღრმესი მადლობა და მადლობა ყველა იმ დღისთვის, როდესაც მე შემოვიდეს შენ აი ამდენ კომპლიმენტს იძახე. ჩემი აპალონი. ჩემი გლადიატორი. როგორ გითხა პატა, როგორი ყასაბიო? სიმპათიური ყასაბი. სიმპათიური ყასაბი. ო, როგორ დამავიწყდა პატას ეს მეკითხა, სიმპათიური ყასაბი. ო. სვეთ, პირველ რიგში მიხარე რომ ისევ ხარ ჩემთან გადაცემაში, უკვე არა პრაიმ ჰაუსში, არამედ ჩემთან რაზე. მეცან მიხარია რომ შენთან ვარ გადაცემაში და არა პრაიმ ჰაუსში. იმიტომ დაიხალე, ესე დაიხალე. ძალიან, ძალიან. შენს ხო იცრო ერთი კვირით ადრე წამოსვლა მიდოდა, იმიტომ რომ ვეღარ გაუწელი ფსიქოლოგიური ზეწოლა იყო ჩემზე ძალიან. რის გამოდ პრაიმ ჰაუსიდან წამოსვლა გინდოდა, აი რას ვერ უძლებდი. ამდენი ადამიანი რომ ებძოდა ეს ერთი, მეორე ჩაკეთილი სივრცე. Ара азровнебит ერთად как сказать სხვადასხვა აზროვნების ადამიანები რომელსაც ვერ გააგებინებდა, ვერ შეაგნებინებდა, ვერ უგებდა, ვერ გაუგებდა ასე შემდეგ. შე რატო გებდოთ? ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ლიდერი ვიყავი, რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ აი გებძოდნენ და ლიდერი იყავი და საბოლოო ჯამში შენ აღმოჩნდი გარეთ და ისინი დარჩნენ შიგნით. იმიტომ რომ შეუძლებელი იყო იქ გაჩერება ამ ხალხთან ერთად, ვერ გაუძელი ვერანაირად, ეს ფსიქოლოგიური ზეწოლა. ძალიან იმოქმედა ჩემზე. მოდი დავიწყოთ უსუ თავიდან. რა მიზნით შეხვედი პრაიმ ჰაუსში? პრაიმ ჰაუსის მესამე სეზონი. რომ მომეგო ფინა. და გამოვიდა რომ ვერ მოიგე. ვერ გახვედი ფინალში. აი, შენ ჩამოთვალე, ხა არა ეს ჩამოთვალე გააკეთე, მაგრამ შენში თუ არის რაღაცა ისეთი, რასაც ნანობ. რის გამო შენ? იმიტომ რომ ყველანაირად თავი უნდა შემეკავებინა. და არ უნდა ავყოლოდი აი ამ პროვოკაციებს. ნანო, ეს არის შენ შეცდომა. კი, ეს არის ჩემი უდიდესი. არა, მე მაგას მივაპანჩურებდი კიდე ბევრჯერ ნამდვილად. ანუ არ ნანო თამა. არანაირად როგორ უნდა ვინან? ეხა ჰომოფობია არა ვარ არანაირად, მაგრამ ზედმეტად კაცობს ეხლა. მაგრამ იყო საუბარი იმაზე, რომ ამ ყველაფერს უნდა წინაპირობებიო, რა რის გამო შენ გამოხვედი ბოლოს წყობიდან და ამიტომაც ეს ფეხი მიარდო. Ну рис гамо сабилардоში არ ვიცი ის ბარმენი რა დამალევინა და როგორ თავთვენი, მაგრამ ნუ ავყევი ამ პროვოკაციას არაფრით მდგომარეობაში, რა თქმა უნდა. ჩემთვის ძალიან ვაშეილი არის. ვიცი. უცნობი ადამიანების მოწოდებული სასმელი რო არ უნდა დალი. და მე რომ მეგონა რომ იქ ყველა ჩემი მეგობარი იყო, მივხვდი რომ მეგობრობა არის gare და ნამდვილი მეგობრები მყავს gare და იქ ვერაზოს ვერ იქნებოდა ვერა ჩემი მეგობარი. აი, რა საინტერესო რამ გააჟღერე, მეგობრობა ხშირად იყო თქვენთან საუბარი, აი ჩვენ მეგობრობთ, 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 პლუს და დღესაც რო უყურე პრაიმ ფაუს ამბობენ რომ ჩვენ მეგობრები ვართ და მონაწილეები. შენი აზრი პროექტში, აი ესეთ პატარა დროში, ყველაფერს თავი რო დავანებოთ, რომ არ არის გამარჯვება კაი. მე მჯერა პატარა დროში მეგობრობის, მე მჯერა ერთი ნახვის ადამიანის შეყვარება, იმიტომ რომ მე მყავს ეგეთი მეგობრები, რომ დავინახე, გავგიჟდე ამ ადამიანს და მეგობრობ წლებია. და რა თქმა უნდა, მე იმდენად მიყვარს საერთოდ ღმერთი და ადამიანები და ეს ჩემი სიცოცხლე,
რომ ეგრევე შევდარ, ძალიან კომუნიკაბელური ვარ, ძალიან ერუდიული ვარ და ძალიან ადვილად შევდივარ კომუნიკაციაში ნებისმიერ ადამიანთან. Მაგრამ, ნუ გეუბნებით, ისეთი კონტინგენტი იყო იქ, რომ ვერ შევედი ვერანაირ ურთიერთობაში და ის ჩემი ხასიათები, როგორიც ვარ რეალობაში, ჩემი მეგობრები ვერ მცნობდნენ მანდ. Საერთოდ ვიყავი სხვა. ხო, მაგრამ აი დღევანდელი გადმოსახედიდან, რასაც შენ უყურებ და რასაც უყურებ, არის შიგნით მეგობრობა, პრაიმ. არანაირი მეგობრობა, არანაირი სიყვარული. არავის არაფერი არ წამს მანდ. არავის საერთოდ. შენი აზრი და ერთადერთი ნორმალური ადამიანი იქ ვინც დარჩა არის ირაკლი და არის ძიასა. შენი აზრი შენი წასვლი დააკლდა სახლს რაიმე. მე ძალიან ხალისიანი ადამიანი ვარ. Ძალიან პოზიტიური ვარ და რა თქმა უნდა დააკლდებოდა ჩემი ხალისი და საკვებზე იძახიან რომ რაღაცნაირად შეიძლება. Ну საკვებზე ხო საერთოდ აღარ ხმასაც არ ვიღებ. იმდენ ვაჭმევდი და მაინც იმდენს ჩხუბობდნენ და შეერი რომ დამეტოვებინა ამდენი ხალხი წარმოიდგინეთ რაც იზავდნენ. იცი რა, და იქინა გამომდინა რომ შენ ესე საკვებს ამზადებდი და გიყვარს კულინარია. შიპოს პურიანი რომელიც რეიხების ქსელით არის ცნობილი, შენ გამოგცემს ამ ულამაზ უგემრიელის პასკებს, ულამაზ პასკებს და შეგიძლია მე წახვიდე და აგემონო ეს ყველაფერი. დიდი მადლობა შიპოს პურიანს ამ საჩუქრისთვის რომელიც შენ გაგიკეთა. დიდი მადლობა, ძალიან ლამაზია, მაგრამ მე თვითონ პასკა ვარ, უკვე 8 კილო მაქვს მომატებული ამ აღდგომებზე და მაინც კი ლამაზი ვარ, მაგრამ არც ბებერი ვარ და არც მახინჯი, ვინც მწერდნენ, არ ვიცი, ფოტოს გავხსნიდი და ცოტა უხერხული იყო პასუხის გაცემა, ისეთი ხალხი მწერდა. პურისა და ფუნთუშეულობის მაღაზია და ქსელია პურიანი, რომელიც ფანტასტიკურ რაღაცებს აწყობს, საკონდიტრო სასწაული რაღაცები და მოკლედ შეგიძლია მე ესტუმრო, როდესაც ცოტა კიდე დაიკლებ მაშინ და მე დააგემონო ყველაფერი. აუცი ახლა დავაგემონე ფარალი პრობლემა. ანუ დააგემონებ. და ესე რომ ვიდა. არა, ფანტასტიკურად გამოიყურება. კარგი, მოდი დაუბრუნდეთ პროექტს წინა ორი სეზონი. ხო. ვის გულშემატკივრობდი? ვის გამოუყურებდი? აი, ჩესნა დრო გითხრათ. ისე შევედი ამ პროექტში, რომ ნანახიც არ მქონდა. მაგრამ მე მგონა რომ შევძლებდი ყველაფერს. აი, ჩაკეტილი სივრცე ჩემზე იმდენად იმოქმედა. და იმდენად სხვა სივრცეში აღმოჩნდი, რომ ვერ გაუძელი ამ ყველაფერს. ძალიან ძნელი იყო ჩემთვის ეს თვენახევარი ძალიან. აი, შენი მოლოდინებით გაამართლა თუ არა პროექტმა? აი, ნანახი შემა არ ქონდა. ხო. აა, კაი, მოდი მოცან გაამართლა თუ აი, არა ქონდა ნანახი, რატო შეხვედი? ანუ რატო გადაწყვიტე პროექტი, რომელიც არ იცი, რა პროექტია, რა მიმართულებით არის, ესე არც გაქვს ნანახი და შედიხარ. არა, ვიცოდი რომ 15 ადამიანი იკეტება ერთ სახლში და ცხოვრობს რეალური ცხოვრებით, როგორც არის. მაგრამ მე არ მეგონა რომ ეს ადამიანები იყვნენ ეგეთები და არ მეგონა რომ აი ეს ჩაკეტილობა ისე იმოქმედებდა ჩემზე. Ну, როგორიც ყველა ხედავს. მე ახლა დავამატო. კაი, მოლოდინებზე ვისაუბროთ. მოლოდინები როგორი იყო? აი, გაამართლა ის მოლოდინები, შენ იძახი რომ აი ვიცოდი რომ 15 ადამიანი ჩაკეტილ სივრცეში და ის მოლოდინები რომელიც ჰქონდა გაამართლა თუ არა? თუ უფრო მეტის მოლოდინში იყავი, შევა ნაკლები მიიღეს. იცი რა არის? აი, რაღაც ვარდისფერი სათვალეებით ცხოვრობ მთელი ცხოვრება. მე მაგ ძალიან კარგი, მე დაჟე პლუსად ვთვლი იმას, რომ ადამიანს ხედავ ბევრად უფრო ლამას, ბევრად უფრო კარგად, ვიდრე არის თვითონ. და სავარაუდოდ ეს დამემართა რომ ყველა დავინახე ბევრად უფრო კარგები ვიდრე რეალურად იყვნენ და მე აღმოჩნენ როცა უკვე ნიშნები. ანუ შენ შეეცადე რომ მასში დაგენახა კარგი და მე ამან გუგადუნა ეს ყველა ყველასთან ვცდილობდი და მქონდა კიდევაც კარგი ურთიერთობა ოღონდ ზურგს უკან რეებიც ლაპარაკობდნენ და მე ვინ რა აღმოჩნდა ეგ უკვე ნახეთ ყველანი და ძალიან გული მწდება. ლუკა იყო ის ადამიანი, ვისთანაც ყველაზე მეტად მეგობრობდი. კი, ნამდვილად ლუკა იყო ეგეთი ადამიანი. და მერე იყო ის, რომ ლუკამ შენზე ზურგს უკან არაერთი რამ ისაუბრა მე ფიშის გითხრა. კი, ეგ დავინახე ყველაფერი, იმიტომ ვაბობ, რომ არ არსებობს არანაირი მეგობრობა. დასახელების. იცი რა, მე არა ვარ რაღაცა ბოღმისტი არა ვარ და არ შემიძლია ვინმესთან ვიყო ცუდი ურთიერთობაში. მაგრამ გარეთ თუ აპირებ ლუკასთან მეგობრობას? არა მგონია, არა. მე ვინც მათკენს ესე გულს ერთხელ, მე არა მგონია რომ იმასთან ვიმეგობრო კიდე. ვიმეგობრებ პატა თედიაშვილთან და ვიმეგობრებ ირაკლისთან და ნუ ძიასასთან შეიძლება. აა, რა საინტერესო. მე კითხო მაქვს მე სამეულის და მაინტერესებს მაგაზე პასუხი. აი, რატო პატა, რატო ძიასა და რატო ირაკლი?
იმიტომ რომ არიან საინტერესო ადამიანები, ვისთანაც ნამდვილად შეგიძლია ილაპარაკო, ძალიან ნანო პარაფრით არ მეგონა რომ პატა წავიდო და რო დავსვი, მე მეგონა რომ 100% პატა ბრუნდებოდა და იმიტომ მე არ დავსვავდი პატას. მე და პატაც ვილაპარაკე და ეხლაც მეგობრობთ. Da, vii megobre pauzele, ba, tam adamiantan, sus huanairia, da, mi-e smihnaru sus huanairia, da, zalianca e urtirto baguaks, martila drim de nano, prodau sui pada, da, pada gamovar, da, tamashidan. Anu nano. Zalian nano, pada arihomaki sihirsi, magram esiho tamashida, titonul dam sui, imitom dam sui, ubral tariho imkvirashi. Titon meu bine, bă, doar ratcma unda. Ho, magram im cu ira sarm da damesva. Kide ras nano, pro, ce i pata dasmas nano, kide? V nano pro, ai se gamu vedit scobile bidan. Ro, ce ma șuile ma damina he se get gomare obș ro, uiro divigat sas. Cenzurul este sigur. Ai rasa intereso șuile. Kak iși ne rodeta o șeno, ai get reși ro, goro ro, uiro divigat sas, wagine bdim, toro. Havela sucui, dar o mi araba regeti, ro, vigat sas, ai se gavlanțo. Vigața stilobdi ro gava gebino adamia durat ceva gnebino magalitet minis zalian beru ceva svadlevdi ro aise nu gai banze paus bebi amesi chame khuta mere da memjere ro shen moige binas da gisurueb shen imas zalian kargi gogo ubralo sva imiti Vodi, macurebos vetru, smenos, da, macurebos vetru, imas, vinte, hlagad murtorom, da, hlagad zehuitelis, da, Georgi Nazredis, da, gada se mai stumratari, prime house-is, mesame sezonis, monatile, sveta, bagda sarova, romelic, goniar drozi adrega moetișe, șem proiect. Megonarom, șem proiect, ci didihani, ich nebod, mi aruci moi gebdituara, magram, megonarom, didihani, ich nebod, șem prime house-i. Ai zis molodini, condașen zigir, didihani, e tot didihani, gidero, da, șem mi havi. Albat როგორც კნიას მიშკინი დოსტოევკის იდიოტიდან გამოიყვადენ ეტლით აი ესე გამოვიდოდი. არა! არა, ვერ, ვერ. ვერ შანსი არ არის. არ არის. აი, აი, ესე ვიყავი ბოლოს. ყველაზე ისეთი მონაწილე რომელთაც ყველაზე ისეთი ძიმე და დაპირისპირებები ქონდა ძალიან ბევრი. ჩინურ დათათო ტაშხიასთან. ვინ არის ეს? არიცი? აბა დაფიქრდი. მე წამყვანი ვარ, მე. Și vine ar vize ca să obor. Zimu, ze. Zimu. Proiect și monatele romlis mimatat cu olaze didi da pe rispire ba conda bine cu is. Zimi. Dar ratom conda. Ai raver gai ca vit am hila sahlși. Tavi dan ve cerchi de casting e bizrost ipma momagena șeurat scopa. Da imis mere sumagene da șeurat scopas. Romă sa ce heboda. Ir da pir me ce am șuile pse hoboda dar ratma o da mant. Dai în acel magazin megeteba, de magazin îi cum teli provocația radcmaunde, magitomas miva panchure zustatro, șeho, chem șuileps, meșe meho da așe șeho. Anu mizezi, cu ala prisico mai tu cei ni care da pe respirerba. Romelit care. Ara, și grita cico covel triurat, dar ce tipi mașine bda. Viti. Ruai se mașine bda, roșenici razgizau da amas vizau da amas vizau, dar ce tipi greșamu vediro. Imitor Huargo, supleva, rugada, ok, tot da mere bice, bice, da, da, mitkne, gurce, hoela, ni n-am duilat. Iti ramit, hari, ai dres, care trudesat, hari, se tavi supleva. Vat, trevan delegat musahi, dar am dat pirispire, asta tu cure. Pai, ce ni vei tavi, ai ghețineba, gulic, hdeba, au prometat pasuhi unda gageța, nano, pragut gageța. Au prometat unda pasuhi gameța, n-am duilat, sai tot arna no para perze, es adamiani. Ar ეს ადამიანი არ ჩარდა ჩემშვილი ზოგადად ჩემშვილი მე უნდა აი დედა ცხოვრებაში აი ამ ადამიანმა მე უნდა წახში ყოკა ე გაღათქვა აი ამ ადამიანმა აი ზოგადად მინდა აი ზოგადად ზოგადად რა აი ეს რასაც შენ ქონდა ბევრი ჩხუბობდი შენ ძალიან ძალიან ბევრი იყვნენ ვინც ხო და აი მაგას აი მაგას მოიცადე ამასი მოიცადე ეგ თქვი ერთი ფრაზა აი იყო რომ ბევრ ჩხუბობდი შენ ბევრთან ძალიან ბევრი ადამიანი გამოუყავდი წყობილებიდან ყოველ დღე კი არა ყოველ საათში ერთხელ და ჩემ ვცდილობდი რომ ძალიან ესე მე ის რაღაცა რომ ხურდებოდნენ მე ძალიან ხურდებოდი რამე ქნა ეხლა რა გავაკეთე ხო არის ყო ეს ტაქტიკური სვლა ეს ხო თამაშია ბრძოლა პირველობი იქ მე ტაქტიკური ხო და ვერ ხვდებოდი რომ თამაშია ხალხნო ვერა ეხლა მიხვდი რომ თამაშია როცა გამოვარდი და ძალიან ცუდი თამაშია მე მე არ მომწონს ეხლა ხვდები თუ არა ნუ რო დაფიქრდე ეხლა რო აი დღევა ეხლა აი ამ წამს
თვლი თუ არა რომ პროექტი უნდა იყოს შემეხლა? ისე რომ მე ვიქნებოდი აუცილებლად პროექტში, ესე რომ არ მოქცეულიყავი ნამდვილად პროვოკაციებზე, რომ არავყვე. რო არაყოლოდი? ხო. კიდე ვიქნებოდი რა თქმა უნდა მან. იმსახურებდი თუ არა? ვიმსახურებდი, ვიმსახურებდი ნამდვილად, მაგრამ მე ვეღარ ვკაჩავდი მან ჩაკეტილ სივრცეში, ამ ვეღარ გავკაჩავდი. ანუ საბოლოო ჯამში ვიდიოთ იმაზე, შენი ნერვული სისტემა აღმოჩნდა სუსტი. კი, ნამდვილად ძალიან. იმიტომ რეალიტი არის მაინც ის პროექტი, სადაც ნერვული სისტემა უნდა იყოს ძალიან ისეთი ყარი. კი. და ბევრ რაღაცის მოთმენა შეეძლო. გაძლება, მოთმენა, ატანა. მე ისედაც იმდენი რაღაცა გადავიტანე, რომ ჩემი ტვინი უკვე ეგეთ ინფორმაციებზე ატრაფირება მიიღო, რომ აღარ უნდა ამდენი გადაიტანოს. კაი, მოდი ახლა დაგისვავ ესეთ კითხვას. ყველა მონაწილეს Prime House-ის, ანუ ვინც მოდიხართ მესამე სეზონის მონაწილეები, ყველასი ვეკითხები და მაინტერესებს შენი აზრი, ვინ არის სამი ადამიანი ღირსი, რომ იყოს ფინალში? სამი ეხლა ვინც დარჩა? ხო, ვინ დარჩა? აი სამი ღირსეული. მე ვფიქრობ, რომ ძიასა, იმიტომ რომ არის ნამდვილი, ირაკლი, იმიტომ რომ არის ნამდვილი და კარგი ადამიანია ძალიან. და მესამე? მესამე მეთვლი, რომ კრისტინა არის ნამდვილი, იცით ხალხო, მართლა. ესე იგი, ჯერჯერობით დიასა და ირაკლი თითქმის ყველა მოსული სტუმარი ამბობს, რომ ეს ორი ადამიანი იქნება ფინალში. კი. პატა რო ყავდა სტუმრე, პატამაც გააჟღერა კრისტი და ლუკაც, თვლის რომ უნდა ყოფილიყო ფინალში, მაგრამ კრისტიზე, ანუ ემთხევა თქვენი პოზიცია. კრისტი რატომ უნდა იყოს დიასა და ირაკლი? აი რატომ ეს სამი უნდა? არა, მაგრად აფრენს კრისტინა, მაგრამ იმენა აფრენს, ნამდვილია, ეგრე აფრენს როგორც ხედავთ, ხვდები? არ თამაშობს. ირაკლი შეიძლება თამაშობს, მაგრამ კარგად თამაშობს. არის ყველაზე მეტად ალბათ მე ვაფრენ, მაგრამ თომას დარჩი გარეთ ხო? თომას დარჩი გარეთ, მაგრამ კი, ირაკლი ჩვენ ისევა გავაფრინე და ესეთ ხასიათზე ვიყო ვიდრე იქ. მითხარი, ირაკლი რატომ უნდა იყოს ფინალში? ირაკლი? ძალიან კარგი ადამიანია. და დიასა? დიასა რა? დიასა ძალიან ნიჭიერია, ძალიან საყვარელია, ნამდვილია. და ბევრი რამე აქვს გადატანილი და მე ვფიქრობ, რომ ღირსია, იმიტომ რომ ბევრი რამე საკეთებს პროექტის. საინტერესოა, იმიტომ რომ მე ახლა გადაცემას ყოველთვის მონაწილეები, რომელიც გამოიჩინება ყოველებას სტუმრა და ყოველთვის ამ გამოკითხვას ჩავატარებ და საინტერესოა ბოლო შედეგი იქნება თუ არა ასეთი. ანუ ჯერჯერობით დიასა და ირაკლი ის ადამიანები, რომელიც ყველა მონაწილე, რომელიც მოხვდით და ყველა აღგერს და კონკრეტულ ამ ორ ადამიანს ფინალში ხედავენ, ამას აღგერს. ნამდვილად მე ვფიქრობ, რომ ირაკლი და ძიესა უნდა იყვნენ ბოლოში და მე ახლა გადავიდეთ შენ პირად ამბებზე. პროექტის შემდეგ თუ მიიღე რაღაცა შემოთავაზებები, ქუჩაში როგორ გცნობენ, როგორ ხდებიან? ძალიან კარგად გცნობენ, ძალიან უყვარვარ ხალხს, იმიტომ რომ აი საშინელი საზიზღარე SMS-ები და ეს კომენტარები რო წავიკითხე, ორი დღე ვიყავი დეპრესიაში. მართლა გავგიჟდე, რომ ვფიქრობდი საერთოდ ღირს გარეთ გასვლა თუ არა. მაგრამ რო გავედი გარეთ, ძალიან უყვარვარ ხალხს. ძალიან ბედნიერი ვარ ჩემ მეგობრებთან ერთად. ძალიან ამაყივა რომ ვარ ისეთი და ნამდვილად ღირსეულად გავედი იქიდან. იმ არაფერს არ ვნანობ საერთოდ. არც ერთი ჩემი ნაბიჯი არ იყო შეცდომა საერთოდ. შემოთავაზებები მითხარი? არის რამე შემოთავაზებები, რაც გამოხდი პროექტიდან? მე გავხსენი ხვალხსნის სალონს. მართლა? კი. მე ესე უნდა თქვა, უღიმღამო და უნდა დამპატიჟო, ვერ გავიგე. უნდა დაკპატიჟო. გლადიატორი არ უნდა იყოს. გლადიატორი, შენ პირველი უნდა დაკპატიჟო და გაგიკეთო მასაჟი. ბედი. მე ძალიან გადაღლიდურებდი, მოხვა და დაგამასაჟებ და თუ დაგედება პატარა ღირსაც მოგაშორებ. მითხარი, აი შენ თავი სიახლე, ეს იგი შენ ხვალხსნის სალონი. კი. მითხარი ეს სიახლე ძალიან დამაინტერესა, ძალიან გამიხარდა. ეს სიახლე არ არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ვარ ამ სფეროში და ძალიან ბევრი ადამიანი მიცნობს, მაგრამ მამაჩემის სიკვდილის მერე, ნუ პრაქტიკულად რაც პანდემიის მერე დავკეთე სალონი, წლები არ მუშაობ. ერთი წელია საერთოდ არ მუშაობ და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი ესე გამათამამეს ჩემმა მეგობრებმა და თავისი უწოვკები და თავისი ყველაფერს აი ესე მარჩენენ მთელი წელი, მაგრამ ნუ მე ყოფ, აღარ შემიძლია ეს სხვის იმაზე ყოფნა. დავიღალე უსაქმურობით და ხვალიდან ხსნი ისევ ჩემ სალონს, სადაც ვიმუშავებ და გავაკეთებ მე თვითონ ყველაფერს.
Adrem cauda stilistis, manicușa, masajisti, da, se echla cavela pesme viza metit. Cavela pesme certificat ima, ke imitoro saier, tot roca midioda stilisti, dar arat sa stavlovda. Da vihti di ragaca tanhas. Modioda cariele, mere me titon mi vdiodi, stavlovdi quella per certi, imitor formule bi qua. Ma sad muasta, pehai magreta, boi da sami adamiani salonshi, ertsun da tma. Ici ra shustri, bar et saci, shemda sami adamiani gaushva khariskianat, karga. Ati romovides. Lamazat da karg khasiadze. Ati. Chavtsa. Me mai gonia ro unda chamat, stafi gundi unda qavdes. Autsileblat, chemi qopili stilisti zalian tkhova da autsileblat da savaraodot. Albat stilist tavim adept, șorena, ce mi brundeba, albat. Ce n-i gata să-mi dea, Helcari viața, ho, i-i gamudea și pose puriani, romelic reihebic, seritar, snobili, ca zbog ce-mi sam ula mazet u gemrile spaskeps, romelic pira, de ta gemone bulimă, de zalien gemrilea, urise de punțul și eu lobit, magazia de xeli puriani, didi ma doba mat, aseti sa ciucristuista, mokri, tabac de otiță v șeni ambebi, Şi în salon şi de aici, răbă, mă gândi ești pasă. Rad cumă unda. Mithar, chide raris. Meraze unda mă uvide. Masajze. O? Neagața, sută cea cu apene. Torbuli, doamnă. Masajze, doamnă. Mă mă la uite de ce e masajul, pentru mă rog, tu ești și masajul. S-a dorble, mă, s-a dorble, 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 s-a Celulit, agretve, spop, acetoidips, meșcletăcine celulit, da, amușau șenive, colagen, da, elastin, rizgamuc, anihteba, gluvi, da, elastiuri. Egeti gamartuli, cartuli, cer armi la parachie. Am nevoie de ce-l tira, o armi tira, am stăcit, da, greba. Am ce să mă dod, tma, șeile bărbi, șeile bărbi, șeile bărbi, arăciule, brivi, coloristi, ahiare, bulivar, salian. Bevri adamianebit, coloristebit. Da, kide vrtkho misamartie. Ipshidis 9-be. Ipshidis 9 nomershi vikrebebit qela svetastan. Gagaxtuneb, gagalamazeb da karkhasiadze gagishveb. Da sveta. Dreisatvis minda erti bolu kitva dagisva. Aba. Zam dagemshidobebi. Mi qvarxar zalian. Me. Nugesh isedi kitva ara, nu mabav ekha siqvalobebi. Ekha pechis ro amoigob, chuma tsolo gamoqa. Ro miketia. Ukve. Ho, qvala kitkhobs, kho merato miketia. Meri qvelas aghsten ro is is ara. Kai. Akhlandeli gadmosakhedita. Evan. Bechit rodis mo. Amas movixsi da mog, matera khelobe titim. Kai, na dreamandeli gadmosakhedidan. Ho. Aa. Rokondes kidev shansi proektshi shesvlo. Shekhvidodi tu ara. Am khaghtan vera. Rato. Shevidodi chem megobrebtan 15 kaze. Shen megobrebtan 16 es ari dasvenela, es ari brzola pirlobisats. Da magrat gavartovdit khals. Ara, es ari brzola pirlobisats, gamarjebuli igebs bina. Ara, egeti brzola me ar mind, ara, subta brzola minda, mara egeti ara. Kai. Ai bro iqo ise dro ro davabrunot ekhla da proektshi iqo ise. Kho. იგივე ნაბიჯებით ითამაშებდი, იგივე სულებს გააკეთებდი თუ შეცვლიდი რამეს? არა, შეცვლიდი რამეს ნამდვილად. და რას? ანუ პროვოკაციებს არ აღყვებოდი ნამდვილად, ანუ სხვანაირად ვიქნებოდი, მაგრამ ეს ეხლა ვიგებ რაღაც რაღაცებს, რაც გამიჩალიჩეს თორე აი. რა გაგიჩალიჩეს ეს? Nu ai disqualificația mimile, fac fac. Artului rău, ești omul, n-ați lepsi gangă. Rad cum au unde, și în artului e greu. Metam, cum era. Ah, kai, suet, te am intrat, și în șuile pe. Ai rugamu hodi, ragi, fres. Iroeli. Romi hodi, satși. Ce am șuit, satși, ești unde, dar ce ne vira, uite, am neore sara, țanu, haru, dar o movete. Romels. E cu nas unde, dar ce ne vira, uite. Dar atât, bine, romu, gego, tu, bro, didi, hai, televizor, și e naha de da. Ici era internet celieri, var da internet SEA, upravot mit una nerve ma. Vegar gavcherti da imas undo da rog ide imtoro shemez do isi chemi shesadzeblo. Da gemkitsebina, shemi shesadzeblo. E namtvilat, magram me meores?
მართლი რომ მე უფრო სხვანაირად ამამტკიცებ ინსტაგრამში ეხლა ყოველდღებ დებ ყოველდღე ვერდებ ეს დღეები რემონტი მქონდა ბოდიშს გიხდით და ცოტა აური რემონტი დაუწყია კი რემონტი გავაკეთე ხვალი და სალონზე ხო კეიფშიც 9 ბეში მითხარ და მეორე შვილს მეორე შვილი ჩემი გულის ბროშკა აი აქ წევს ხოლმე ძალიან მიყვარს იმას არ უნდა და როგორიცაა ის სიგი ჟემდე მიყვარს რა თქმა უნდა მაგრამ ის რაღაცა ხასიათებით არის და ეს იმინა მე ვარ პატარა სიკეთის ბუშტიკი ჩემ გამოკითხვა გადაეცი აუცილებლად უთხარ რომ ფანტასტიკური დედა ხავ და გაუფრთხილდნენ დედას დღევანდელი გადაცემა ამი დასრულებულია ჩემი სტუმარი იყო ადამიანი რომელიც ძალიან ბევრ რაღაცა კარგს გვინდა სამწუხაროდ ეს არ ჩანდა ესე არ ჩანდა ნამდვილად იმიტომ რომ ბევრი ამ კონფლიქტებში რაღაცები იკარგებოდა სვეტა ბაგდასაროვა იყო ჩემი სტუმარი ვისაც სვეტას ნახვა უნდა საჩეულია რომ ეწვიოს იმშიძი 9 ბეში რადგან ხსნის თავის სალონს მოკლედ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის ეს იყო გადაცემა ყველაზე ყვითელი გიორგი ნაძღაიძესთან ერთად რომელიც გადის ყოველ პარასკევს საღამოს 6 საათზე რადიო აფხაზეთის ხმის ეთერში სიხშირეზე მოკლედ შეგიძლიათ გვიყუროთ შეგიძლიათ გვისმინოთ Facebook-ზე მოიწონეთ ჩვენი გვერდი გამოყვევი და ადევნეთ თვალი ჩვენ გადაცემას და არა მარტო ჩვენ გადაცემას არამედ აფხაზეთის ხმის საინტერესო გადაცემებს ნახვამდის ბოდიშ გიხდით რა სამორჩა არა თქვი არაფერი არ მორჩა მიდი ბოდიშ გიხდით ჩემი არასწორი ციკისთვის იმიტომ რომ ემიგრანტი ვიყავი წლებია ისე თბილისელი ვარ ძალიან მიყვარს ჩემი ქალაქი, ქართველები. ვარ სომეხი და ყოველთვის ვამაყობ მაგითი, რომ ვარ სომეხი და ძალიან მიყვარს ჩემი ქალაქი. სო, ყველა სომეს, ყველა ეროვნების ადამიანს მოკითხვა, იმიტომ რომ თავარე ვარ ადამიანები, ეგარი. ჩვენ კლასში ვიყავით 40 ადამიანი, ვიყავით ბერძნებიც, ებრაელებიც, აზერბაიჯანელებიც, ორთაჭალაში გავიზარ და ყველა მეგობრობდით. და ჩვენთან არ იყო შენ სომეხი ხარ, შენ ებრაელი ხარ, შენ ქართველი ხარ, შენ ბერძენი ხარ. ეგეთი რაღაც არ არსებობს. მე თვითონ ვინც ესე ყოფს ადამიანებს, ის არის ნამდვილად, ჩვენთვის კარგი ადამიანი. დიდობენაც რა თქვა სამბრწმინო. ნამდვილად, კი ბატონო. უფრო ძიმეთ ვერ ვიტყვი. მოკლედ, ეს იყო ყვითელი, ყველაზე ყვითელი გიორგი ნაზღაიძესთან ერთად, ჩემი სტუმარი კი იყო სვეტა ბაგდასაროვა, ჩემი თავმერტი. ნახვამდის.